ახლა იმყოფება ძალიან საინტერესო ჩართვაზე და ამ ჩართვას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ლევანი პირდაპირ ეთერში აიღებს ინტერვიუს დოდო გუგეშაშვილისგან. ლევან, პირდაპირ ეთერში ხართ და საინტერესოა, რას გვეტყვის დოდო გუგეშაშვილი. თქვენ შეგიძლიათ მას უკვე ჩამოართვათ ინტერვიუ. ჩვენ შეგვიძლია ახლა შევიდეთ ხუდუშაურის კლინიკის იმ პალატაში, სადაც დოდო გუგეშაშვილი გადის მკურნალობას და რამდენიმე წუთის განმავლობაში ჩვენ მისგან გავიგებთ, თუ რა მოხდა რეალურად და რას ფიქრობს ის მომხდართან დაკავშირებით. პირველ რიგში მოგესალმებით ხალბატონო დოდო და გისამძიმრებთ ჩვენი ტელეკომპანიის სახელით მომხდართან დაკავშირებით. რას ფიქრობთ, რა მოხდა, რატომ გაგიმეტეს ასე თქვენ და რატომ გაიმეტეს ასე თქვენი შვილი? მადლობთ დანაგრძნობისთვის. არ შემიძლია დავასახელო ის მიზეზი, ან თუნდაც საბაბი, რის გამოც გაიმეტეს ჩემი ოჯახი. სამწუხაროდ არ შემიძლია. არა მაქვს არანაირი ვერსია. აღიარდა რომ თითქოს ეს იყო ბიზნესი. ადამიანი, რომელიც შემოვიდა თქვენთან ურთიერთობაში და დაამყარა კონტაქტი, რა სურვილს ამჟღავნებდა რეალურად? სურდა თუ არა ბიზნეს საქმიანობა და რას ატყობდით ამ ადამიანს? ფიქრობდით თუ არა, რომ ვთქვათ, რეალურად ის იყო თქვენი ნაცნობი? ჰქონდა თუ არა შეხება მას თქვენთან ან რომელიმე თქვენს ახლობელთან? როგორ დაამყარეთ მასთან კომუნიკაცია? ჩვეულებრივად გამეცნო, სახელით მომმართა, მე ვეტერანების სახელები ახსენა და თქვა, რომ ისიც ნაომარია. რაც შეეხება ბიზნესს, მე გეტყვით, რა ბიზნესზე იყო საუბარი. თქვენთვის არ არის უცხო უკრაინა და მე თქვენ მახსოვხართ იქ წინა ხაზზე ცეცხლის ალში მოხვედრილი. კიევში არის მაღაზია, შეიძლება ბევრიც, სადაც უკრაინული ქარვის ნაკეთობები იყიდება ოფიციალურად, კანონის სრული დაცვით, ლეგალურად. ამ ადამიანმა მთხოვა დახმარება შემდეგ, რომ მისი თურქი პარტნიორი, რომელიც ჩაფრინდებოდა კიევში, შეიძენდა მაღაზიაში გარკვეული რაოდენობის ქარვის ნაკეთობებს და ვინაიდან არ არის დაცული ომში მყოფი ქვეყანა, მათ შორის უკრაინა, და ეს ბუნებრივიც არის, ამ ადამიანს ჭირდებოდა, რომ მაღაზიიდან აეროპორტამდე მიეტანა უსაფრთხოდ მის მიერ ნაყიდი ნივთები. აი, ეს არის სულ. მოქმედებდა თუ არა ის უშუალოდ უკვე შემთხვევის დღეს, როგორც კილერი? არის საუბარი, რომ მას ჰქონდა მაყუჩიანი იარაღი და მესმის, რომ ცოტა რთული და მძიმე, თუმცა დაახლოებით მაინც ის, რაზეც შეგიძლიათ რომ ისაუბროთ, რომ აღადგინოთ სცენა. დიახ, მან პირველი გასროლა მოახდინა მაყუჩიანი იარაღით. მე ამას ვასკუნი იქედან გამომდინარე, რომ წესით იმ იარაღს უფრო მაღალი ხმა უნდა ქონოდა და ვინე მქონდა. შემდეგ პირდაპირ გულშინეს როლა და ამოირჩია ადგილი ნათელი. ანუ როცა შუქი ჩაქრა მის შემოსვლიდან 2-3 წუთში, ამის შემდეგ მე ჩემ პატარა საძინებელში შევედი, გამოვედი სამზარეულოთი, ისე მისაღები ოთახისკენ, სადაც თვითონ მეგულებოდა, და სამზარეულო განათებული იყო, კარგად განათებული, ფანჯრები იყო, და როგორც კი გამოვედი განათებულზე, მან მესროლა. იყო თუ არა გასროლის წინ რაიმე ფრაზა ან რამე კითხვა? არა, ჩემგან იყო ფრაზა. ვიდრე მომხდებოდა, მე ვუყვირე რასაკეთებ მეთქი, იმიტომ რომ მე დავინახე ლულიდან გამოვარდნილი ტყვია, ცეცხლი.
დამნაშავე სახელით და გვარდ რეალური სახელით და გვარდ არის თუ არა იდენტიფიცირებული და თქვენი ინფორმაციით ის მან მოახერხა თუ არა ქვეყნის დატოვება? ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ მე სამწუხაროდ გამოძიებას ვერ ვეხმარები. გამომდინარე იქედან, რომ ჩაცმულობით არაფრით გამორჩეული, უბრალოდ გამორჩეული, არაფრით გამორჩეული. კაპიუშონი, შუბლი დაფარული, წარბი დაფარული, რაღაც გაუპარსავი, სახის არც ერთი ნაკვთი არ არის დასამახსოვრებელი ჩემთვის და ვერაფრით ვეხმარები გამორჩეული. ლევან, ერთი